Республикури партия ჭიათურაში საკუთარ მხარდამჭერებს შეხვდა. Შეხვედრა პროექტ ღია საუბრები რესპუბლიკელებთან ფარგლებში გაიმართა. ღათუნა სამნიძემ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ და ჭიათურის მაჟორიტარმა დეპუტატმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინეს და სხვადასხვა საკითხებზე ისაუბრეს. Კიდევ ბევრი ასეთ შეხვედრაა დაგეგმილი. მიზანი არის ღია საუბარი რესპუბლიკელებთან, ყველა შეუძლია დაესწროს ამ შეხვედრას, დაგვისვას შეკითხვები, იკამათოს ჩვენთან, გვირჩიოს რეკომენდაციები გაგვიწვიოს. გვინდა რომ უფრო ახლოს ვიყოთ ადგილებზე მოსახლეობასთან. ჩვენ თვითონ ჩავდივართ რეგიონებში ამისთვის. ეს შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი ყველა მოქალაქესთვის, ყველა ადამიანისთვის, იმიტომ რომ უფრო კარგად ექნება გაგებული ხალხის პრობლემები. მოწესრიგდება, გაკეთდება და რა ვიცი, მე ასე მგონია რომ კარგია. Республикури партия ჭიათურაში იმერეთის რაიონის 4 მუნიციპალიტეტიდან საკუთარ მხარდამჭერებს და დაინტერესებულ პირებს შეხვდა. შეხვედრას რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, პარლამენტის საბიუჯეტო საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ხარაგაულის მაჟორიტარი დეპუტატი ნოდარ ებანოიძე და ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი მალხაზ წერეთელი დაესწრნენ. რესპუბლიკელების ლიდერები მოსახლეობას არამხოლოდ ჭიათურაში, არამედ სხვა რეგიონებში შეხვდებიან. როგორც ხათუნა სამნიძე აცხადებს, პროექტი ღია საუბარი რესპუბლიკელებთან იან ვარში დაიწყო და მიზნად ისახავს ადგილობრივ დონეზე მოსახლეობის მაქსიმალურად ინფორმირებას და მათთან ერთად რეგიონში არსებული ყველა მნიშვნელოვანი საკითხის განხილვას. ასეთი სახის შეხვედრები ჩვენ დავიწყეთ ახალდაწყებული არ არის, ჩვენ ქონდა თელავს შეხვედრა, ქონდა გორში, ეხლა აქ არის ჭიათურაში, იმერეთში ჩვენ კიდევ გვექნება შეხვედრა, ასევე ყველა სხვა ესე იგი მხარეში იქნება ასეთ შეხვედრები, ძალიან ესე იგი საინტერესო ფორმატია. რადგან ჩვენს გადავწერთ ინფორმაციებს, ასე ვიბირებთ არა მარტო შეკითხვებს, არამედ მოსაზრებებს. ყველა შეუძლია დაესწროს ამ შეხვედრას, დაგვისვას შეკითხვები, იკამათოს ჩვენთან, გვირჩიოს რეკომენდაციები გაგვიწვიოს. გვინდა რომ უფრო ახლოს ვიყოთ ადგილებზე მოსახლეობასთან. ჩვენ თვითონ ჩავდივართ რეგიონებში ამისთვის. საქართველოს რესპუბლიკური პარტია რეგიონებში შეხვედრათა ციკლს ღია საუბარი რესპუბლიკელებთან აგრძელებს. ჭიათურაში რესპუბლიკური პარტია იმერეთის რაიონის 4 მუნიციპალიტეტიდან საკუთარ მხარდამჭერებს და დაინტერესებულ პირებს შეხვდა. შეხვედრას რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, პარლამენტის საბიუჯეტო საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ხარაგაულის მაჟორიტარი დეპუტატი ნოდარ ებანოიძე და ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი მალხაზ წერეთელი ესწრებოდნენ. მოსახლეობას ზესტაფონის, ჭიათურის, საჩხერისა და ხარაგაულის მუნიციპალიტეტებში პარტიის ორგანიზაციის თავმჯდომარეები და საკრებულოს რესპუბლიკელი წევრებიც შეხვდნენ. პროექტი ღია საუბარი რესპუბლიკელებთან 2016 წლის იანვარში დაიწყო და როგორც პარტიაში აცხადებენ, მისი მიზანი ადგილობრივ დონეზე მოსახლეობის მაქსიმალურად ინფორმირება და მათთან ერთად რეგიონში არსებული ყველა მნიშვნელოვანი საკითხის განხილვაა. ჩვენ ზოგადად საარჩევნო კამპანია ყოველთვის გვაქვს, არ არის ამის გამოცხადება აუცილებელი. პარტია ყოველთვის არის წინა საარჩევნო კამპანიაში. ამ შეხვედრების ციკლს ღია საუბრები რესპუბლიკელებს, ჩვენ დიდი ხანია უკვე დავდივართ რეგიონებში. ხვდებით, როგორ ჩვენი პარტიის წევრებს ასევე მოწვეულ სტუმრებს, ხარდამჭერებს, ოპონენტებსაც ზოგჯერ ჰქონდა უკვე ასეთი ტიპის შეხვედრები გორში ვიყავით, კახეთშიც ვიყავით, ეხლა ვაგრძელებთ ჭიათურაში და კიდევ ბევრი ასეთი შეხვედრაა დაგეგმილი.